Nina Burjanadze ხელისუფლებას წინასწარ ბრალდებებს უყენებს თუკი აგვისტოს ომი განმეორდა ამაში დამნაშავე საქართველოს პრეზიდენტი იქნება პოლიტიკოსი რომელიც პუტინს მადლობას უხდის კეთილინების ჟესტისთვის არ გამორიცხავს რომ აგვისტოს მოვლენები განმეორდეს ეს განცხადება ექსპერტებს ერთი დასკვნის საფუძველს აძლევს ბურჯანაძე კრემლის პოლიტიკას ამართლებს პოლიტოლოგები არც იმას გამორიცხავენ რომ ბურჯანაძე საზოგადოებას რუსეთის მორიგი აგრესიისთვის ამზადებდეს პუტინზე რატო უნდა ვიყო გაბრაზებული დაბომბილი ქვეყანა, ოკუპირებული ტერიტორიები და მუდმივი პროვოკაციები რუსეთის მხრიდან. Ამ ყველაფრის მიუხედავად, ნინო ბურჯანაძე რუსეთის ხელისუფლებაზე არც გაბრაზებულია და მასთან არც პრეტენზიები აქვს. Უფრო მეტიც პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე იქამდეც მივიდა, რომ 2008 წლის აგვისტოს მოვლენებზე პასუხისმგებლობას რუსეთის ხელისუფლებას საერთოდ არ აკისრებს. Შენ არ უნდა მოთხოვო რუსეთის პრეზიდენტს ის, რომ მან საქართველოს ინტერესებზე უნდა იფიქროს. Ის საკუთარი ქვეყნის ინტერესებზე რომ არ ფიქრობდეს, იმხელა იმპერია კი არ ექნება. Და ჩემი ქვეყნის გაჯანსაღებაზე ზრუნავ, ეხა რუსეთს ეყოლება პატრონი, რომელიც გაყავს თავისი პატრონი, რომელიც თავისებურად ზრუნავს იმ ქვეყანაზე და არც თუ ჩვენ პრეზიდენტზე წარუმატებულად მინდა გითხრათ. ვლადიმერ პუტინთან შეხვედრამ ნინო ბურჯანაძეს როგორც ჩანს რუსეთის ხელისუფლების წინაშე გარკვეული ვალდებულებები დააკისრა. Parliament's ყოფილი თავმჯდომარე Putin's მადლობას უხდის. Madlobas კეთილი ნების ჟესტისთვის. Ბურჯანაძეს ჯერა რომ პუტინისთვის 2008 წლის აგვისტო ისეთივე ტრაგედია იყო როგორც ნებისმიერი ქართველისთვის. Ერთობლივ ტრაგედიად შეფასდა ომი სამაჩაბლოში 2008 წელს. Გამოდით პრაგმატულად თუ შევხედავთ, ხა ეს კეთილი ნების ჟესტი იყო ამ შემთხვევაში რუსეთის ხელისუფლების მხრიდან. Გამოხატული და მზაობა რომ მოლაპარაკება გაგრძელდეს თორემ ხა რუსეთისთვის რატო იყო ტრაგედია? Მე ვაფასებ იმას, რომ პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ეს იყო საერთო ტრაგედია. Მის კისერზევის კეთილგანწყობაშიც პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარეს ეჭვი არ ეპარება არის ჩეჩნეთის ომი. ნორდოსტი, ბესლანი, კურსკის ტრაგედია, აფეთქებების სერია საკუთარ ქვეყანაში და დარბეული მიტინგები. რუსეთის ხელისუფლება და საბჭოთა მენტალობის ვლადიმერ პუტინი, რომელსაც საკუთარ ქვეყანაშიც კი აღარ ენდობიან, ნინო ბურჯანაძისთვის მაინც სამაგალითოა. Პუტინისათვის ერთი რა მართლაც იყო ტრაგედია. ეს იყო საბჭოთა იმპერიის დაშლა, რომელიც მან თავისი გადმოსახედი და სწორად შეაფასა საუკუნის უდიდეს ტრაგედიად. დანარჩენი საკუთარი ხალხის ბედი, არა თქვა უცხო ხალხის, ქართველი ხალხის ბედი. Რა, მისთვის არასოდეს არ ყოფილა ტრაგედია. ნინო ბურჯანაძე მორიგ რუსულ ინტერვენციაზეც საუბრობს. პრევენციულ განცხადებებს მისი მხრიდან გარკვეული ანონსიც მოყვა. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე არ გამორიცხავს, რომ საქართველოში 2008 წლის აგვისტო ისევ განმეორდეს. მოვლენებზე, რომლებიც ჯერ არ მომხდარა, პასუხისმგებლობას ბურჯანაძე საქართველოს პრეზიდენტს აკისრებს. თუ კიდევ რამეს გააკეთებს სააკაშვილი. თუ ეს ადამიანი, რომელიც დენთის კასრთან, ასანთის სკოლოფით დარბის, დიდხანს ეყოლება ქვეყანას, არ არის გამორიცხული, რომ აგვისტოს ტრაგედია განმეორდეს. თუ რუსეთის ხელისუფლებას ჩაფიქრებული აქვს რაღაც ანალოგიური აგრესიული აქტი საქართველოს მიმართ, მას რა თქმა უნდა ძალიან გაუხარდება მისთვის ან სასარგებლოა, თუ კი საქართველოში ეყოლება ისეთი პოლიტიკური ფიგურები, ცნობილი პოლიტიკური ფიგურები, რომლებიც მის მოქმედებას გაამართლებენ ან წინასწარ გაამართლებენ, ფაქტიკულად წინასწარ შეამზადებენ საზოგადოებას იმისთვის, თუ კიდე რამე მოხდა, ეს ისევ იქნება საქართველოს ხელისუფლების ბრალი. ნინო ბურჯანაძის ამ განცხადებიდან რამდენიმე საათში რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივანმა საქართველოსთან დაკავშირებით მორიგი პროვოკაციული განცხადება გააკეთა. ნიკოლაი პატრუშევი რუსული ტერაქტების კვალს საქართველოში ხედავს. ასეთი თანმიმდევრული განცხადებების ფონზე ექსპერტები გარკვეულ დასკვნებს აკეთებენ. Თუ ნინო ბურჯანაძეს გააჩნია კონკრეტული ინფორმაცია, რომელიც შეიძლება მას მოპოვებული ქონდეს რუსეთის ხელისუფლებისაგან, უკეთესი იქნება, რომ მან ეს განცხადება, ეს ინფორმაცია საჯარო გახადოს. ნინო ბურჯანაძის განცხადებებს ექსპერტები და პოლიტოლოგები ერთადერთ ახსნას უძებნიან. მათი განმარტებით პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე უკეთეს შემთხვევაში ამართლებს რუსეთის ხელისუფლებას, უარეს შემთხვევაში კი ქართულ საზოგადოებას ახალი რუსული აგრესიისთვის ამზადებს და ვითარების ესკალაციის შემთხვევაში წინასწარ აპრიორი ხელისუფლებას ადანაშაულებს.